8 ოქტომბრის არჩევნებამდე ბათუმის საკრებულო ქალაქის ბიუჯეტში უკანასკნელი ცვლილებები შეიტანა. 898.100 ლარით გაზრდილი ბიუჯეტი ძირითადად ინფრასტრუქტურული ღონისძიებებს მოხმარდება. წელს ბათუმისთვის ახალ ნაძვის ხეს და სხვა სახალწლო აქსესუარებს შეიძენენ. საკრებულოს გადაწყვეტილებით ბინები გადაეცემა 2 ექვსშვილიან სოციალურად დაუცველ ოჯახს, რომლებსაც მეშვიდე შვილი ნათესავისგან მეურვეობით აღზრდაში ყავთ. ბიუჯეტში ცვლილებას თავისუფალი დემოკრატების წარმომადგენლებმა მხარი არ დაუჭირეს. სხდომის დეტალებს ვრცლად თავარ გამოშვებაში გაგაცნობთ. 6 შვილიანი სოციალურ დაუცველ მოქალაქეებზე ბინის უფასოდ გადაცემის პროგრამას, რომელიც ჩვენ ორჯერ წარმოვადგენთ თავისუფალმა დემოკრატებმა და ორჯერვე ჩაგდებული იქნა სამწუხაროდ ჩემი კოლეგების მიერ. დღეს ჩვენ ვხედავთ რაღაც გარკვეულ თითქოს და მცდელობას ამ საკითხის გამოსწორებისა, მაგრამ ეს არ არის ის პროგრამა. ეს ეხება მხოლოდ იმ ოჯახებს, რომელსაც დედას ან მამას მეურვით ყავს ან ნათესავი 18 წლამდე ასაკამდე და ამავე დროს დღეს 18 წლის ასაკის შემდეგაც მას სხვაგან წასასვლელი არ აქვს, ამ ოჯახზეა გათვლილი გაკეთებული ხოლმე ჩვენს მიერ შემოტანილი პროექტი, რომელიც ორჯერ ჩავარდა, ითვალისწინებდა სოციალურად დაუცველ 6 ოჯახზე ბინის გადაცემას. ნამდვილად თანხამთლიანად მიმართა ბათუმში მიწისქვეშა კომუნიკაციების რეაბილიტაციის პროექტის თანდაფინანსებისათვის, დღეს ანუ გადასახადის 50%-ის დაფარვის მიზნით. გარდა ამისა, თვითონ მუნიციპალურ პროგრამებში გამოთავისუფლდა დაახლოებით 1.3 მილიონი თანხა, რომელიც ასევე გადანაწილდა სხვადასხვა ინფრასტრუქტურულ პროექტებზე. თანხა დაემატა სახალხო აქსესუარების შეძენისათვის, მრავალშვილიანი ოჯახების საცხოვრებელი ბინებით უზრუნველყოფის აქვე პროგრამა და ზუსტა შერჩევის კატეგორია ამ პროგრამის ფარგლებში 2 ოჯახს გადაეცემა საცხოვრებელი ბინა და შესაბამის თანხა ანუ ამ ბინის რემონტისათვის. კანონით ჩვენ გვქონდა მხოლოდ 8 აგვისტომდე ცვლილების განხორციელების უფლება. ვისარგებლეთ ამ შემთხვევით, უკვე საბიუჯეტო ცვლილებები აღარ განხორციელდება არჩევნების ჩატარებამდე და უკვე ოქტომბერში გვექნება კიდე საშუალება, თუ ეს საჭირო დარჩა, ბიუჯეტ შევიტანოთ ცვლილებები. ჩვენ ფიქრობთ, რომ ახლა განხორციელებული ცვლილებები არ შეიცავს ნიშანს, რა თქმა უნდა, ადმინისტრაციული უფროსწორეთ ამორჩევლის მოსყიდვის ან რაღაცა ბიუჯეტის შეცვლების სოციალურ პროექტებზე ყოფილიყო ორიენტირებული და შესაბამისად ამორჩევლის ნებაზე გარკვეული გავლენა მოახდინა, თუმცა ეს პროექტები მათ შეიძლება რაღაც შეკრან, რა თქმა უნდა, საერთ ვიდეო რგოლში მე ეს დაასპონსორონ ამ ვიდეო რგოლის გაშვება და თქვა და ასე მოახდინონ გავლენა ამორჩევლზე, მაგრამ ახოთ ამასაც დავაკვირდებით.